აბა ვის დაგრჩათ ქინდერის კვერცხის მსგავსი თავსაფარი? მინდა მისგან რაღაც საინტერესო გავაკეთოთ. ეს იდეა TikTok-ზე ვნახე, ამიტომ მინდა თქვენც გაგიზიაროთ. გავაკეთოთ მსგავსი ნახევარწრე, რათა კვერცხი გავყოთ შუაზე. ჩავაწებოთ და გავაფერადოთ. ალბათ გახსოვთ, როგორ გამოიყურება ვილის სახლი. რითი უნდა გავაფორმოთ კედელი თუ არა ჯოისის დაწერილი ასოები? გავაკეთოთ ნათურები და გზად არის. დროა ოთახი შევავსოთ პატარა დივნით და სანათით. და აი ისიც. ამ პატარა დეტალების გაკეთება ცოტა რთული იყო, მაგრამ შედეგი ძალიან მომწონს. დროა მეორე მხარეს მივხედოთ. პირველ რიგში გავაფერადოთ მთლიანად წითლად და შემდეგ შავად პატარა დეტალები გავაკეთოთ. ამავდროულად მე მივაკარი Mind Flayer-ის ფეხები და ვუბრუნდები წითელ დეტალებს. გავაფორმებ ძირსაც და დავხატავ Mind Flayer-ის ტანს. კი მზადაა, მაგრამ მოდით მეტად გავაფორმოთ. წებოს დახმარებით გავავლებ ასეთ ხაზებს, შეიძლება ასე ვუწოდოთ. შეგიძლიათ ისინი დამატებით ქაღალდებითაც გააკეთოთ და შემდეგ გააფერადოთ შავად. სერიალშიც ხო ასეა, დაახლოებით კი მივამსგავსეთ. და საბოლოოდ ჩვენი ქინდერის კვერცხი ასეთი გამოვიდა. ზემოთა მხარეს არის ვილის სახლის მისაღები ოთახი, ქვემოთ კი Upside Down სამყარო, სადაც Mind Flayer-ი ნებივრობს. ვფიქრობ, ძალიან კარგი შედეგია და მას სახსოვრად დავიტოვებ. იმედი მაქვს, თქვენც გამოგივათ.